გუში 4 მარტს ბათუმსა და თბილისში ოკუპაციური რეჟიმის წინააღმდეგ უბრალოდ არამარტო ბათუმსა და თბილისში საკუთარ ქალაქში შეგვიძლია ვთქვათ გამართა აქცია მშვიდობა ომზე მეტია. ამ აქციის მონაწილეები არჩილ ტატონაშვილის მკვლელობას და მისი ცხედრის გადმოსვენების გაჭიანურებულ პროცესს აპროტესტებდნენ. კი ბატონო, აქცია ზოგი ფიზიკურად, ზოგიც კი სოციალური ქსელის საშუალებით შეერთა, თუმცა იყვნენ ისეთებით, ვინც აქციაზე არ მისვლა და საკუთარი პროტესტი არა რუსეთის პოლიტიკის, არამედ თურქეთის წინააღმდეგ გამოთქვა. მათივე თქმით, რუსული ოკუპაცია გვავიწყებს თურქულ ოკუპაციას და თუ მოქალაქეები ამ უკანაზე საიმაღლებენ მას, მხოლოდ იმ შემთხვევაში დადგებოდნენ მათ გვერდით. ხალხას რეხუიაშვილი საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი დაინტერესდა იმით, თუ რას ამბობს საერთაშორისო სამართალი ერთი მხრივ რუსული, ხოლო მეორე მხრივ თურქეთის პოლიტიკის შესახებ, ფასდება თუ არა ორივე ქვეყნის პოლიტიკა საქართველოსთან მიმართებაში ოკუპაციურად. ტრადიციული რუბრიკის ფარგლებში ის გავრცელებულ მოსაზრებებს გადაამოწმებს. მალხაზი, მალხაზ მომძანდი და უკვე მგონი ჩვენი მაყურებელი ტრადიციულად ორშაბათის მოსვლას ელოდება, თუ დავარ მსხვილოთ მითები ამა თუ იმისაკითხზე და დღევანდელი ჩვენი მითის ანუ რუბრიკის თემა არის თურქეთის ურთიერთობა საქართველოსთან და საინტერესო აქცია იყო გუშინ ჩატარდა და ძალიან ბევრი სხვადასხვა გამოხმაურება მოყვა ამ ყველაფერს და ეხლა ვახსენეთ რომ ძალიან ბევრი ადამიანმა თქვა ის რომ თუ მაგალითად ადამიანები რუსეთის გარდა სხვა თურქულ ოკუპაციასაც მახვილებენ ყურადღებას ისინი მათ გვერდში მაშინ დადგებენ. აი შენი აზრით რა ფენომენია როსტამ გოგოლაძე საქმე? ხო, პირველ რიგში მინდა შევუერთდე ყველა იმ ადამიანს, ვინც რუსულ ოკუპაციას აპროტესტებს, იმიტომ რომ საქართველოს სახელმწიფოს წინაშე ამ მომენტისთვის არ არის უფრო დიდი პრობლემა, ვიდრე დაკარგული ტერიტორიები. და როდესაც ამ პრობლემას აპროტესტებენ ადამიანები, მართლაც ეჯეხებიან იმ საკითხს, რომ ბევრი ადამიანი თავს არიდებს აქციებზე მოსვლას იმ მოტივით, რომ ჩვენ ვაპროტესტებთ რუსულ ოკუპაციას და თითქოს ვერ ვხედავთ თურქულ ოკუპაციას, რაც ჩემი აზრით უნდა გახდეს ნათელი, რატომ არ არის თურქეთი ოკუპანტი და რა განსხვავება თურქეთისა და რუსეთის პოლიტიკას შორის. მე მგონი ნათელი უნდა გავხადოთ ეს თემაზე. რა მოსაზრებები არსებობს ამ მხრივ, რას ამბობენ საზოგადოება, რას ამბობს უფრო სწორად საზოგადოება ამ თემასთან დაკავშირებით? რა არის ის მთავარი ცრურწმენა, ასე ვთქვათ, მცდარი ფაქტი, რომელსაც ჩვენ დღეს გადავამოწმებთ? საზოგადოება თვლის, საზოგადოებას მოდი ნუ გავაბრალოთ, თქვა, არიან ადამიანები, რომლებიც ცდილობენ ამ თემით манипуლირებას და ისინი ამბობენ, რომ თუ თურქეთი არ არის ოკუპანტი, მაშინ რუსეთი როგორ არის, ხო? თუ რუსეთმა წაგვართვა აფხაზეთი, თურქეთმა წაგვართვა ტაო-კლარჯეთი და რატო ხუჭავთ თვალს დაკარგულ ტერიტორიებზე სამხრეთით თურქეთთან, ხო არ არის ეს თურქული გეგმა ან რაღაც საქართველოს დამონების მცდელობა? ხშირად ხშირად ისმის ხოლმე, რომ ტაო-კლარჯეთი არის ჩვენი როგორც ცხინვალის მხარე და აფხაზეთის მხარე, ისეთივე ოკუპირებულია თურქეთისგან მაგალითად ტაო-კლარჯეთი. სამომისად თავად ძალიან კარგი იქნება იმ ადამიანებს თუ აუხსნით რა იურიდიული პროცედურებია ამ ყველაფერში. ეს საინტერესოა, ვინ ესე ვთქვათ, ვინ არის წყარო, რომელიც ნიშნობს გასამით ამ ყველაფერს სავრცელებს და ამ მოსაზრებების გავრცელებას უწყობს ხელს? ერთ-ერთი მთავარი წყარო ამ ინფორმაციის გავრცელების არის მემარჯვენე ნაციონალისტური, ზოგჯერ ფაშისტური ძალები, რომლებიც ცდილობენ რაღაც გზნობებით манипуლირებას და ადამიანების შეცდომაში შეყვანას. ბუნებრივია, ყველა იმ ადამიანზე ამას არ ვამბობ, ვისაც გონია თურქეთი ოკუპანტი. ერთ-ერთი მაგალითი თურქეთის თემით манипуლირების არის დავით არხანმოურავის განცხადება ჯერ კიდევ საპარლამენტო არჩევნების წინ, როდესაც ის ამბობს სწორედ რუსეთთან კონტექსტში, უნდა გავიაზროთ, რომ ეს თემა არ ჩდება ხოლმე ჰაერიდან, ადამიანთან მიდიხარ, ეკითხები, რომ რუსეთი არის ოკუპანტი და ის პასუხობს, კი, მაგრამ თურქეთი არ არის ოკუპანტი. შესაბამისად ამ კონტექსტში არის ამის განხილვა ძალიან საინტერესო, რომ შევადაროთ ეს ორი ქვეყანა ერთმანეთს. ჩვენ შეგვიძლია ნახოთ თუ ოცდები ეს ვიდეო და შემდეგ ისევ დაბრუნდებით ეთერში ამ თემასთან დაკავშირებით. 98 წლის წინ თურქეთმა ჩვენი ტერიტორიების 33%-ის ოკუპაცია მოახდინა. ამით მე გიხსნით, რომ თურქეთი ისეთივე ოკუპანტია, როგორც ეს. ეხლა თურქეთს ელაპარაკობთ, ანუ? და გაძლევთ პასუხს, რომ დღესაც თურქეთი უზარმაზარ ძალისხმევას ხარჯავს აჭარის, მე ვიტყოდი, დაპყრობის. ესეთ შეფასება გააკეთა დავით არხანმოურავმა, ეს არის პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი, შესაბამისად შეკილია შეაფასო ეს განცხადება. ეს განცხადება არის ჯერ ერთი უპასუხისგებლო, იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლებაში მოსვლის სურვილის მქონე ადამიანი ცდილობს საქართველოს ერთ-ერთ ყველაზე
ძლიერ სტრატეგიულ პარტნიორთან ასეთი სახის კომუნიკაცია ჩამოაყალიბოს და მას მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ აკეთებს, რომ მას უჭირს პირდაპირ ლაპარაკი რუსეთზე, პირდაპირ ლაპარაკი იმაზე, რომ რუსეთია მთავარი ოკუპანტი. მახლაც ამ ყველაფრის შესახებ შენ როგორც ვიცი, გაქვს ფორმატი მომზადებული, შეგვიძლია გვაჩვენო როგორ გადავამოწმებთ ამ ინფორმაციას. ამით გადავინაცვლოთ. ძალიან ძნელად დასაჯერებელია, ზოგადად ეხლა მაყურებელი გვიყურებს და ალბათ ფიქრობს, რომ რატომ არის ესეთი შეხედულება და ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი მოგწეს ჩვენ პირდაპირ ეთერში, ჩვენ აი ორივე მეც და მაგდასაც ჩართული გვაქვს სოციალური ქსელი, Facebook-ი, პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენი მოსაზრებები, მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება არ გვეთანხმებოდეს დღეს, მაგრამ ამიტომაც მახაზმა დღეს მოამზადე და მე როგორც ვიცი დასაბუთებულად რუკების ჩვენებით ასე შემდეგ და შეგიძლია მაგას გადავბზანდე ჩვენს მონიტორთან და უფრო დეტალურად აუხსნა მაყურებელს რაზეა საუბარი. იმისთვის რომ სახელმწიფოები შევაფასოთ არის თუ არა სახელმწიფო ოკუპანტი, ჩვენ უნდა ამოვიდეთ საერთაშორისო სამართლიდან და ვნახოთ რას ეფუძნება თვითონ ოკუპაცია. ხო, ოკუპაცია დღევანდელ რეალობაში ეს არის როდესაც ერთი სახელმწიფო მეორე სახელმწიფოს აღიარებულ საზღვრებს არღვევს, ხო? ჩვენ შემთხვევაში ეს საზღვრები არის გაეროს და საერთაშორისო საზოგადოების პირ აღიარებული საზღვრები, რომლებიც ერთადერთხელ დაირვა, უბრალოდ ორჯერ და ორივეჯერ დაარღვია ჩვენმა ჩრდილოელმა მეზობელმა, როდესაც ჯერ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკა წაგვართვა, შემდგომ ცხინვალის რეგიონი და არ დაჯერ და ოკუპაციას და ფაქტობრივი ანექსია. დიახ, და ფაქტობრივი ანექსია დაიწყო, შეიძლება ასეთ შეფასებას მივცეთ და ამის პარალელურად ხდება ის, რაც ხდება. მოდი ნახოთ რუკებზე მაგალითად საქართველოს როგორი წარმოდგენა აქვს ამ რეალობიდან, თუ ამოვალთ რომ ისტორიული საზღვრებით უნდა ვიხელმძღვანელოთ, ეს არის საქართველო თავისი ძლიერების ზენიტში და თუ ამ რეალობიდან ამოვალთ რომ უნდა ვიხელმძღვანელოთ ისტორიული საზღვრებით, საქართველოს საზღვრები უნდა იყოს ყვითელი ფერით ვართ მომისმენი, ეს არის ნიკოფსიიდან და რუბანდამდე, ეს არის ნიკოფსიიდან და რუბანდამდე თავისი გავლენის ტერიტორიები, ტრაპეზონტის იმპერიით, მათ შორის ტერიტორიით ყირიმის ნახევარკუნძულზე, ეს ტერიტორია წარმოგვიდგენია ჩვენ საქართველოს ისტორიულ საზღვრებად. როგორც შევხედოთ, როგორია მაგალითად სომხეთის ისტორიული საზღვრები, სომხეთის ისტორიული ძლიერება ტიგრანის მეფობის დროს აღწევს საკუთარ ზენიტს და ეს არის დიდი სომხეთი, რომელიც გადაჭიმულია ხმელთაშუა ზღვის რუკაზე, ეს არის სომხეთის ტერიტორია. ხმელთაშუა ზღვის აღმოსავლეთ სანაპიროდან კასპიის ზღვამდე ეს ტერიტორია შეიძლება ჩავთავოთ, რომ თუ სომხეთი ხელმძღვანელებს ისტორიულ ტერიტორიით, მას უნდა ეს ტერიტორია. თუ ხელმძღვანელებთ იგივე პრინციპით თურქეთთან მიმართებით, თურქეთი თავის ძლიერების ზენიტს აღწევს ოსმალეთის იმპერიის დროს და მისი ტერიტორია მოიცავს ფაქტობრივად ყველაფერს, რასაც ახლა ჩვენ ხედავთ. ეს არის სულ ოსმალეთი და თუ იგივე პრინციპით ხელმძღვანელებს რუსეთი, რომ მან უნდა თავისი საზღვრები თავის ისტორიულ რეალობაში მოაქციოს, მაშინ ფაქტობრივად ყველაფერი ოღონდ ოდნავ ზემოთ იქნება ის, რაც ჩრდილოეთით. დიახ, რუსეთი რო გამოვაჩინოთ ეკრანზე, მაშინ ის დაიკავოს ფაქტობრივად აი ამ ტერიტორიას მწვანედრაცა ამოცემული და როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ ისტორიული საზღვრებით ხელმძღვანელობა საერთაშორისო სამართალში არის არასწორი, არის არასწორი, იმიტომ რომ თუ ყველა ხელმძღვანელებთ ამ პრინციპით, მაშინ მივიღებთ იმ რეალობას, რომ მხოლოდ ეს ოთხი სახელმწიფო მხოლოდ ამ რეგიონში იდავებს უზარმაზარ ტერიტორიაზე. და მათ შორის ეხლა დავაკვირდი, რომ ორივე სახელმწიფომ რომ იდავოს, საქართველოს ზოგადად ორივეში არის აი ნახეთ ეხლა გადასვლა. თუ ყველა ამ სახელმწიფოს ამ წუთას დავიტანთ ამ რუკაზე, მაშინ აღმოჩნდება, რომ აი ეს ტერიტორია არის ამ ოთხ სახელმწიფოს შორის სადავო ტერიტორია, ანუ ისტორიული ცისფერი ზოლებით, რომელიც არის. დიახ, აი ეს დაშტრიხული ნაწილი არის სადავო ტერიტორია ჩვენს სომხეთს, რუსეთსა და თურქეთს შორის. თუ ჩვენ ვიხელმძღვანელებთ ისტორიული საზღვრების პრინციპით, მაშინ გამოდის, რომ ყველამ უნდა ვცადოთ იმ რეალობის აღდგენა, როდესაც ჩვენ ვიყავით ძლიერების ზენიტში. ამიტომ ამისა ჩვენ ხელმძღვანელობთ ოპტიმალური ვარიანტით, ეს არის საერთაშორისო სამართალი, რომელიც არის აღიარებული. დიახ, საერთაშორისო არენაზე დღეს ვერიყავით ერთ-ერთ ქვეყანას, რომელიც უკმაყოფილო არ არის იმით, რომ რაღაც ტერიტორია დაკარგა. ყველამ რაღაც ტერიტორია დაკარგა, თუ ის ცხოვრობდა მეზობლების ირგვლივ, ხო, ავსტრალიაზე არ ალაპარაკი, რომ ის მარტო ცხოვრობს. შესაბამისად, თუ ყველა ეს ქვეყანა დაიწყებს იმის გარჩევას, ვისი ტერიტორია როდის რა იყო, მივიღებთ ძალიან ცუდ სიტუაციას. ამიტომ სახელმწიფოებმა ვაღიარეთ ერთმანეთის ტერიტორიები რაღაც საზღვრებში და ამ საზღვრებს ვიცავთ. ამ საზღვრებს ჩვენ შემთხვევაში არიცავს მხოლოდ რუსეთი. ამიტომ არის რუსეთი ოკუპანტი და საერთაშორისო ურთიერთობებში არ არის ესეთი ტერმინი, როგორც არის მეგობარი, ძმაკაცი და ასე შემდეგ. თურქეთი არის უბრალოდ პარტნიორი, რომელიც ჩვენთან დადებული ყოლა. აღიარებს საერთაშორისო სამართლის პრინციპებს გარდა რუსეთისა, რომელიც ამ ყველაფერს უკუაგდებს. განსხვავებით რუსეთისგან, ყოველ შემთხვევაში ჩვენთან მიმართებით თურქეთი იცავს იმ საერთაშორისო ვალდებულებს, რომელიც გაეროს და საერთაშორისო საზოგადოების წინაშე აღებული.
შესაბამისად იმის რომ გავიაზროთ რატო დგას ეს თემა ყოველთვის აქტუალური რატომ არის მაშინ ზუსტად გვაქვს ერთი წუთი და მაყურებელი ხა ძალიან ბევრი ადამიანს რა თქმა უნდა ამ თემაზე შეიძლება უსაზღვრო და უსასრულო საუბარი აი ერთი წუთის განმავლობაში აი საკვანძო ფრაზები რაც შეგვიძლია მაყურებელს უთხრათ აი ესეთი რომელმაც ეს საუბარი შეიძლება ხო ამოწურავს მაშინ მაყურებელს მიმართავ იმისთვის რომ ჩვენ კარგად გავიაზროთ თუ რატო არ არის თურქეთი ოკუპანტი და რატო არ რუსეთი ოკუპანტი, ამისთვის საკმარისია რომ საერთაშორისო სამართლის პრინციპიდან ჩვენ ჩავხედოთ რა არის საქართველოს საზღვრები. ამ საქართველოს საზღვრების აღიარება 1990-იან წლებში საერთაშორისო საზოგადოებამ მოახდინა და ეს საზღვრები დაარღვია მხოლოდ და მხოლოდ რუსეთმა, მხოლოდ და მხოლოდ აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში. შესაბამისად, სხვა საუბარი იმაზე თუ ვინ არის ოკუპანტი, რატოა ოკუპანტი და ასე შემდეგ არის არასწორი და ეს არის ძალიან კარგად გააზრებული პოლიტიკა რუსეთის, რომელმაც იცის, რომ თვითონ არის ცუდი, იცის, რომ თვითონ თავს ვერ მოგვაწონებს, ამიტომ ცდილობს, რომ შექმნას ტრის ხატი, რომ მერე გითხრას, რომ აი მე კი ვარ ცუდი, მაგრამ ვიღაცა სხვა არის უარესი და ეს სხვა უარესი არის თურქეთი ჩვენ. ასაგებია, ვინც მოკლედ ერთი სიტყვით გუშინ აპელირებდა იმით, რომ სალამ რუსეთს გააპროტესტებს, თურქეთიც არ დაგავიწყდეთ, რომ შესაბამისად ალბათ ძალიან ბევრ კითხვას გასცემ ახაზრდა ეს პასუხი, ამიტომ გუშინ. მაზობა ახაზრდა ეს თავისი თქვა მინი ლექციისთვის და თვალსაჩინოებისთვის, მას ვერ ვშდობებით მომავალ ორშაბათამდე.